Politicul საკითხებზე ახლა მოამბის სტუმრებთან გავაგრძელებ ლაპარაკს. Რამდენიმე წუთში საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დეპუტატი გაგა კახიანი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Მანამდე კი ჩემს შეკითხვებს საპარლამენტო ოპოზიციური პარტია გირჩის ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი ჰერმან საბო უპასუხებს. Გამარჯობა ბატონო ჰერმან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Გამარჯობა პირიქით, მადლობა რომ დამიძახეთ. ბატონო ჰერმან, და ჩვენ ინტერვიუს მთავარი ხაზი მინდა რომ იყოს ევროინტეგრაცია და ის შესაძლებლობა რომელიც საქართველოს გაუჩნდა სამწუხარო მოვლენის გამო უკრაინაში მიმდინარე ომის გამო. საქართველოს უკვე აქვს ევროპული პერსპექტივა და გვაქვს 12 რეკომენდაცია, რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაშიც მივიღებთ სტატუსს. დღეს პაველ ჰერჩინსკიმ ევროკავშირის წარმომადგენელმა საქართველოსში პოლიტიკურ ლიდერებს თხოვნით მიმართა, რომ კარგად გაითვალისწინონ რას ნიშნავს ევროპული პერსპექტივა. მაინტერესებს თქვენი შეფასება, რამდენად ადეკვატურად ხვდება ამ შესაძლებლობას ქართული პოლიტიკური სპექტრი და ის პოლიტიკა რამდენად შესატყვისობაში არის იმ შესაძლებლობასთან, რომელიც საქართველოს აქვს. Მადლობა მოწვევისთვის. მართლაც ეს თემა, რომ ამის გარდა ძნელია რამეზე ისაუბრო. ორივე მხარეს, ხელისუფლებასაც და ოპოზიციის ნაწილსაც შეეძლო ბევრად მეტი გაეკეთებინა ამ პროცესში. ჩვენ და სამწუხაროდ ეს ვერ ვნახეთ. Გირჩის გარდა არ მახსენდება პოლიტიკური ძალა, რომელსაც მაქსიმუმი დაედონ მთელ ამ პროცესში. ჩვენ ავიტანეთ ის ტალახის სროლაც, როდესაც შევედით სამუშაო ჯგუფებში, მაგრამ ასევე ვერ დავინახეთ ხელისუფლების ოპოზიციის მხრიდან ტალახის სროლა, ჩვენი კოლეგების მხრიდან, რომელიც არ შემოვიდნენ და ჩემი აზრით ამით დააზიანეს პროცესი, მაგრამ ასევე სამუშაო ჯგუფებში შესრულებმა ვერ დავინახეთ იქ სერიოზულობის ის ხარისხი, ის დონე, რომელიც ამ შესაძლებლობის ფანჯარას ეკუთვნის ჩემი აზრით. Რადგან მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციის ნაწილი არ იქცეოდა კარგად და არ იღებდა მონაწილეობას სამუშაო პროცესში, ამით ქართველოს რემას არ ჩუქა არგუმენტები, ჩააყენა ისინი კომფორტულ მდგომარეობაში, ამის მიუხედავად ქართველოს რემას ჰქონდა უამრავი შესაძლებლობა, რომ ოპოზიციის ეს სისუსტე მაქსიმალურად გამოეყენებინა და გამიხარდებოდა, რომ ასე ექნა. Და ის რეფორმები, რომელსაც შინაარსობრივად ელოდნენ ჩვენგან დასავლეთში, გაეტარებინა თუნდაც იმ ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, რომლებიც სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობას იღებდნენ და ასეთ კირჩს გარდა რამდენიმე იყო. აი ესე რომ რაღაცნაირად ერთმანეთს უყურებდნენ ოპოზიცია და ხელისუფლება, ცდილობდნენ დაეპოვნათ რაც შეიძლება მეტი შეცდომა საპირისპირო მხარეს დაშვებული, რომ ამაზე შემდეგ ეყვირათ და პოლარიზაცია კიდევ უფრო გაზრდილიყო და დასავლეთში ჩვენ მეგობრებს ამის შედეგად შეექმნათ წარმოდგენა, რომ ჩვენ აი რაღაცა ცოტა ბავშვურად ჩამოყალიბებულად არ უყურებთ ამ პროცესს, ვერ ხვდებით მის მნიშვნელობას და აი მართლა თითქოს ხან ბლევს თამაშობთ, ხან ველოდებით, რომ ფეხი დაუცდეს მოწინააღმდეგეს, ხან არასერიოზულად ვიქცევით და პირდაპირ ნათქვამს, რომ შედით სამუშაო ჯგუფებში და იმუშავეთ ამას, არ ვითვალისწინებთ. აი ასეთი პროცესით მოვედით ბოლოს, მოვედით პროცესის ბოლოს, როდესაც მაგალითად დეოლიგარქიზაციაზე წეღან სიუჟეტი ჰქონდათ. ქართული ოცნება ჩემი აზრით სრულიად არაადეკვატურად იქცევა. ყველა რო იძახის, რომ პერსონალური მიდგომა არ არის საჭირო და პირიქით ეს დაგაზიანებთ, მაინც ამ მიმართულებით მიდის. ერთი რამე გვავიწყდება მათ შორის ქართულ ოცნებასაც, რომ როდესაც 12 პუნქტი მოგცეს, იქ არ იყო გაწერილი კონკრეტულად რა როგორ უნდა გაგვეკეთებინა, არამედ ამ 12 პუნქტის შესრულების მთავარი პეცი, მთავარი ღირებულება იყო, რომ ჩვენ ოპოზიცია და ხელისუფლება და სამოქალაქო საზოგადოება ერთად შევთანხმებულიყავით რაღაცაზე. და რასაც ჩვენ ვიტყოდით, რომ აი ეს გონია ჩვენ გამოსავალიო, იმას ჩაგვითვლიდნენ. ანუ ისინი იმას კი არ უყურებენ ტექნიკურად რა აქ, რა კანონი როგორ იმუშავებს ან როგორ იმოქმედებს, არამედ უყურებენ იმას, ჩვენ გვაქვს თუ არა შანსი, გვაქვს თუ არა შესაძლებლობა და იმის ერთი ადგილი ბოდიში, რომ როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წყდება, პირადი რაღაცა კინკლავობა დავივიწყოთ და ამ საკითხზე ვიყოთ კონცენტრირებული. და ამ შემთხვევაშიც აი დეოლიგარქიზაციის კანონი რომ მოვიტანოთ, აი ამ სიტუაციის მაგალითად, მთელი ოპოზიცია ეძახის, რომ პერსონალიზირებული მიდგომა არასწორიაო. ვენცის კომისია ეძახის, რომ არ მიიღოთ ეს კანონი, არასწორიაო. ევროკავშირმა აგერ გუშინ თორცები ტვიტი გავრცელა, რომ
personalizării mitgoma arginat. Am ismiu hedavat cartul lui Cneba Ragaca, Virzia, Šemčitari, Arici, Tavi unde au investit în asta, Ragaca, Arici, e nasuk obstru, mogled, vrhute, birasa, ketevs, meorem ismiu osmanit, mai ismiu jeho iskanon i romelic. Indenad, absurdul oba, taușina arsitrom, ai scanoni gaus, muț am lu Adamian Strom, sac am la uitu un curnaut, ai da, hoit magas. Ce ni problema? Raime, este chiar aer, geneticul at cartole bian, sudă biortan, gargă biortan, ara europele biort. Ce ni problema? Arsitrom, is martul obiti designi. Romelic, Kweqana Sauksan, Rogori, Marteba, Vinvizia, Damok, Idebuli, Ra, Mizes Chedegobrivik, Avshirebia. Ai, es, Gox, Ise, Motrobili, Rom, Vinc, Aris, Taurobashim, Taurobic, Soerši, Erti, Adamiani, Is, Martaus, absolut, Rot, Golopers. Da, ce n-am canonit, am de oligarchizație, canonis, mirobit, im Adamiani, Schelšik, Idebuli, Zalian, Zlieri, Ierari, Daumatet. Problemis magoarebi satskisi. Sasamartlo. Sasamartlo ari segit sagitri. Armedginet situația sadat sakartvelos ertvat ravats kveqana arsebobs sadat vigats ertit Iranis khelshi aris politsias prokuraturats ravats svalsva sipebi aipebi is sakontrolobs tavidamolobde qvelapers. Tu am adamianis khelshi am Iranis khelshi arikneva sasamartlo. Cam oră, când poliția îmi dai cirea, vreți cu ceași u samartlo, dar și unde ghes sacme mi-di sa samartlo și unde sa samartlo și ic dahte bat, tam o ki de beli mo samartle an, ne opicim sa giulebi an, arceoli mo samartle an, ați masat situația. Cam o disrom, am erti zedmetit zalopleps coni adamienis, heli supleba, ragat donem de urceleba, holda i sararis, i sverședis ahsruleba și arame da irat mokleva diani, ai rata. Poliția le biro, virața scaita se vehome, acțiile de andameriro, eu nu mi-ar rog, iar dacă aveți haramit ca gari de tu. Ai ragați, maset mokleva din zala upleva, e helebi e cu ceva, se utcoata, realul zia n-am de vermidis. Realul zia n-i are, sadam, ce ceasma, conebici am ortveva, da, ce de gromelic, romel, sakmeșit, scola zemni șloma, n-i are, sa sa martos nazil. Trez ce în rasa țara n-i zahte, scartul o țneva, adam e nebis, armo sa hoașit, da, practic așit, metum kit haut. Gauks situația rodesat sa samartlo khelisuplebashi arsebobs gavlenis ragats jgupi romelic akontrolebs am sistemas matchoris sistemurat isia moqobili ro ai sakmebis gadanatsilebashi rogor shegizlia chairio da ragats masati sakitkhvebit isia moqobili ro tu arsebobs ragats politikuri interesi raime sakmis concretul ședegis dadgomistvis es politikuri interesi dakvaqopulebuli ikneba sheleba iseti moqimuli ar aris sa samartlo rogorc iqo natsebis periodshi rodesats titkmis qualaferze prokuror rasat sitqo da ise gamodio da akhla sheleba chota mishvebulia magram es mishvebuloba vrceldeba ikamde sanam ar arsebs politikuri dainteresoba da amis natslot ჩვენ ასეთი სასამართლოთი რაღაცა ილუზიებს ქნიდეთ რომ ახალ ინსტიტუციებს შევქმნით რომლებიც დამოუკიდებლად იმუშავებენ იქ რაღაც ანტიკორუფციული ის აქეთ რაღაცა ცვლილებები განახორციელეთ ამის ნაცვლად რომ ნაციონალურ ქართულ ოცნებას გადაეწყვიტა რომ რა არის ის ერთი ნაბიჯი რომელიც ჩვენ გარანტირებულად გავგზავნებს სიგნალს დასავლეთში რომ ჩვენ გვინდა დასავლეთი მათნაირი საზოგადოება გვინდა გავხდეთ გასაგებია რომ ჯერ არ ვართ მაგრამ აი ნაბიჯი გადავდგით. აი ეს ნაბიჯი გადავდგით, რა იქნებოდა? ჩემი აზრით, ყველაზე მარტივი ნაბიჯი ამ მიმართულებით გადასადგმელი, რომელიც უმტკივნეულოდ შემოიტანდა სასამართლოს დღევანდელ სისტემაში რაიმე ცოტა თავისუფლებას, რომელიც ადამიანებს რაღაცა იმედს და ნდობას გაუჩენდა სასამართლოს მიმართ, იქნებოდა ნაფიც საჯულთა არსებული ინსტიტუტის გაფართოება. ეხლა ამ ნაფიც საჯულთა ინსტიტუტი განიხილავს მარტო ძალიან მძიმე საქმეებს. Ძალიან მძიმეს თუ ვანდობ 12 შემთხვევით შერჩეულ ადამიანს. Რატო არ შეიძლება ნაკლებად მძიმე ვანდოთ? ამაში ხო ლოგიკა არ არსებობს. Აი მარტივად აიღეთ, რამდენად აწყობთ ქართულ ოცნებას, რომ ასეთ სასამართლო არსებობს, ნაფიც საჯულთა სასამართლო. Მიხელ სააკაშვილის საქმე, ლეოს ლიდერების საქმე, გვარამიას საქმე, რო განეხილა ნაფიც მსაჯულებს.
Da im adamianebs 12 შემთხვევით შერჩეულ ადამიანს, რომელსაც ერთად არჩევენ პროკურორი და დაცვის ადვოკატი, 12 შერჩეულ ადამიანს, რომ მაგალითად ჩაესვა მიხეილ სააკაშვილი ციხეში. Რაღაც X დროით. Ხო გასაგებია, რომ ქართული ოცნების მიმართ არანაირი პრეტენზია არ იარსებებდა აბსოლუტურად და გასაგები იქნებოდა, რომ ისეთი დამართა სააკაშვილმა საქართველოს მოსახლეობას, რომ 12 შემთხვევით შერჩეულ ადამიანს რომ შეარჩევ, ისინიც კი მათ ციხეში უშვებენ. Აი, აქედან გამომდინარე, ესეთი პრობლემები ფიზიკურად აღარ იარსებებდა და მაგალითად ჩვენ გამოვიდოდა და ვიტყოდით, რომ სასამართლოში ძირეული ისეთი რეფორმა შესრულდა, რომელიც წარმოუდგენელი იყო წინა ხელისუფლების დროს, ჩვენ ნამდვილად წინ გადავდგით დიდი ნაბიჯი, ძალიან გთხოვთ ძვირფასო მეგობრებო ევროპიდან, ეს დაინახეთ, დააფასეთ და მოგვეცეთ კანდიდატის სტატუსს. Ახლა, როდესაც ხვდებით ევროპელ დეპუტატებს, მე მაგალითად ერთადერთი იმის თქმის საშუალება ბაღამ რჩება, რომ კარგით გავიგეთ ქართული ოცნება თავის ნებით არაფერს არ აკეთებს და მარტო ეს ძალის თამაში შეუძლია. ამის მიუხედავად ძვირფასო მეგობრებო, ხო დაინახეთ რაღაცა მარტის აქციებზე, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო და საქართველოს ბედი წყდებოდა რაღაცნაირად, რომ ძალაუფლება საბოლოო ჯამში ქართული ოცნების ხელში კი არ დარჩა, ხალხი გამოვიდა და თავის სიტყვა თქვა. და აი ამ არგუმენტით ვცდილობ მათი გული მოიგო კი არა, რაღაცნაირად მათ მიუცემელი არგუმენტი, რომ შიდა საუბრებში შემდეგ გამოიყენა თქვენ, რომ ქართულ ხალხს ძალიან მაღალი პროცენტი აქვს ევროკავშირის ხარდაჭერის, აგენტების კანონი უკან გააწევინა ქართულ ოცნებას. გასაგებია, რომ არ ყავთ იდეალური ხელისუფლება ეხლა, რომელიც ეს რაღაც ნელთბილად მოქმედებს უკრაინასთან მიმართებაში და ხან ნატო გვინდა თუ არ გვინდა, ამაზეც რაღაც ირიბ სიგნალებს უშვებს. ხო და ამის მიუხედავად იქნებ ხალხზე მაინც გააკეთოთ აქცენტი და ხალხს მაინც მისცეთ მეთქი კანდიდატის სტატუსი. ამ არგუმენტს რა ვიძახი ნაცვლად იმისა, რომ მე ჩემთვის ქართულ ოცნებას მოეცა სხვა არგუმენტები, რომლითაც ბევრად მარტივი იქნებოდა ჩვენთვის კანდიდატის სტატუსი. ბატონო ჰერმან, ოპოზიციის მწვავე ბრალდებით დავასრულე. ამ ყველაფრის მიუხედავად თქვენ ეთერშიც გავიმეორებ, რომ მიუხედავად ქართული ოცნების თავის ქცევისა, მიუხედავად ოპოზიციის ნაწილის ქცევისა, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციამ ჯერ ისიც კი ვერ მოახერხა, რომ ჩამოეყალიბებინა კონკრეტულად რა ასპირდება ქართულ ხალხს გარდა ბიზნეს გაშვებისა, აი პრაქტიკულად რა ასპირდება, როგორ ქვეყანას ასპირდება. ამ ყველაფრის მიუხედავად მე მგონია, რომ ევროპელებმა ის პოლიტიკური მესიჯი საქართველოს მიმართ, რომ ჩვენ მეგობრები ვართ, უნდა გამოუშვან და ამ მესიჯის ხაზგამსმელი იქნება კანდიდატის სტატუსი. ეს მე დღესაც და ახლაც თანახმავალ მივიღოთ. როგორი მოქმედებს ქართულ პოლიტიკაზე კანდიდატის სტატუსი? ოპოზიციის მწვავე ბრალდებებს, ასევე მწვავე ბრალდებებით პასუხობს მართველი გუნდი. პოლარიზაცია არ იკლებს და პირიქით შეიძლება ითქვას, რომ უფრო ხისტი ხდება და მწვავდება. მომავალ წელს საპარლამენტო არჩევნები ტარდება. როგორი არის თქვენი მოლოდინი და რა შეიძლება მოხდეს ქართულ პოლიტიკაში ისეთი, რომელიც მას გახდის უფრო მეტად სისტემის უფრო მეტად თემებზე ორიენტირებულს? საქმეზე მოსა. კი. ეცი ძალიან რთულია პროგნოზირება. მაგალითად, როდესაც არ მოქცეს კანდიდატის სტატუსი, ვერ ვიფიქრებით, რომ ამას შეეძლო პირიქით გაეზარდა პოლარიზაცია. მაგრამ რეალურად ეგ მივიღეთ, რომ წავიდა ეგრეთ წოდებული blame game-ი ერთმანეთის რაღაც სახელებით სახელ და ვის აბა ვისი ბრალიას გარკვევა. კანდიდატის სტატუსს თუ მივიღეთ, ეს შეიძლება ერთი სცენარი ის იყოს, რომ ქართულმა ოცნებამ ამისგან რაღაც მთლიანად ბენეფიტები მიიღოს, თქვას, რომ რუსებს როგორ მეძახით, აგერ ევროპამ კანდიდატის სტატუსი მოგცა, იქამდე თავისუფალი მიმოსვლის შესაძლებლობა ჩემი ხელისუფლების დროს მივიღეთ, იქამდე თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და გასაგებია, რომ ოცნება ეცდება ამაზე ქულების დაწერას, რაც ძალიან ბუნებრივია და ასეც უნდა შეებდეს პოლიტიკური ძალა. ოღონდ იმისთვის, რომ ეს ეფექტურად გამოუვიდეთ, ოცნებას კიდევ აქვს ჯერ დრო, რომ შეცვალოს თავისი რიტორიკა, განსაკუთრებით მთავრობის ნაწილზე მაქვს აქცენტი. როდესაც უკრაინის მიმართ, რუსეთის მიმართ განცხადებების რაღაცნაირად ვექტორი უნდა შეიცვალოს.
შეუძლებელია ერთის ხელით იძახდე რომ აი მე ჩემი დამსახურება კანდიდატის სტატუსი და მეორე ხელით რაღაცნაირად რუსეთის მამებლურ ნაბიჯებს დგამდე ან რაღაცნაირად გეტყობოდეს რომ თვათ თავს არ ცდილობ რაღაცნაირად დისტანცირდე რუსეთისგან რომელიც ახლა არის კეთროვანივით მთელი მსოფლიოსთვის. Ამიტომ შეიძლება ვივარაუდოთ რომ თუ ქართული ოცნება დაინახავს რომ მაღალია შანსი რომ კანდიდატის სტატუსი მიიღონ მათ შეცვალონ რიტორიკა რაც ჯანდაბას გამიხარდება იმიტომ რომ მართლა ძალიან ცუდად და უცნაურად გამოვიყურებით დასავლელების თვალში და არ ვიცი ადამიანების თვალშიც დარწმუნებულა ქვეყნიში იმით რომლებიც გულწრფელად ყველა უკრაინისკენ არის მაგრამ აი მთავრობა რაღაცნაირად არ ვიცი პოზიორობს ხო და ერთი ეს ვარიანტია მეორე ვარიანტი რა შეიძლება იყოს თუ იქიდან მოვიდა მესიჯი რომ ეს კანდიდატის სტატუსი არის ან ძალიან მკვეთრი ხაზი გაავლეს ქართულ ოცნებასა და ქართულ ხალხს შორის და თქოს რომ ეს მარტო ხალხის არის და ოცნება საშალად იქცეოდა ამან შეიძლება ასევე პოლარიზაციის მომატება გამოიწვიოს მოკლედ არ ვიცი ესე ვარაუდებად შეიძლება უამრავი სცენარი მოგვივიდეს თავში მაგრამ ერთი რამე ცალსახად ცხადია რომ რაც არ უნდა მოხდეს მერე და რა დაპირისპირებაც არ უნდა იყოს ქართულ ოცნებას და ჩვენ შორის მერე ჩვენ კანდიდატის სტატუსი გვჭირდება ძალიან გამიხარდება თუ მივიღებთ ნებისმიერ სცენარში ასე რომ მე მაგ სცენარის გულშემატკივარი ვარ რომ მივიღოთ და მერე რა იქნება მაგას ვეცდებით რომ შიგნით დავლაგდეთ იმიტომ რომ ჩვენ თუ ეხლა არ მოგცეს კანდიდატის სტატუსი ძალიან მარტივად შეიძლება ჩვენზე უბრალოდ ხელი ჩაიქნიონ და ის კი არ იყოს რომ აი ხელისუფლებას შევცვლით და მერე დაალაგდება ყველაფერი მერე უცებ გვაჩქებენ კანდიდატის სტატუსს არა შეიძლება ეს სცენარი საერთოდ არ იყოს რეალური თუ ვიღაცებმა მოკლედ ჩვენი მხარდაჭერა თუ დასავლეთში არ დარჩა პოპულარული და ხალხის დონეზე არ დარჩა პოპულარული რომ აი საქართველოს ისეთივე ბედქვეშ არის როგორც უკრაინა საქართველოს იგივე გზამ გამოიარა მოდი საქართველოსაც დავეხმაროთ თუ ეს ნარატივი არ შენარჩუნდა ევროპელი ამომრჩევლის თავში მაშინ ევროპელი პოლიტიკოსები შეიძლება სულ სხვა გზით წავიდნენ და მიგვატოვონ რომელიც იქნება ტრაგედია ჩვენთვის მართლა ოღონდ ანუ იმიტომ კი არა რომ რაღაც დახმარებები აღარ შემოვა ევროპიდან და რაღაც ევროპის დროშებს ჩამოხსნით და ჩვენი თავდაცვის პირველი ზღუდე არის ჩვენი ძლიერი მეგობრები. სუფთა სამხედრო დოქტრინაზე რო ვისაუბროთ, ჩვენ დღეს იმიტომ ვართ, იმიტომ შეიძლება ჯერ კიდევ გვაქვს სახელმწიფოებრიობა, რომ ჩვენი ამერიკელი და ევროპელი მეგობრები ჩვენ გვერდით იდგნენ მაშინ, როდესაც ამის საჭიროება იყო. შეიძლება ისე კარგად არ იდგნენ, როგორც დღეს უკრაინის გვერდით დგანან, მაგრამ დრო შეიცვალა და ის დამსახურება რაც ჩვენს მიმართ აქვთ თუნდაც სამხედრო თვალსაზრისით ეს რომ გაქრეს ჩვენ ბევრად მარტივად ვიქნებით რუსეთის გავლენის ქვეშ მოქცევადი ბევრად მარტივად სულ არ დაჭირდებათ რაღაცა პოლიტიკურ თამაშებში ჩარევა პირდაპირ შეიძლება ტანკებით შემოვიდეთ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პირიქით მადლობა თქვენ რომ ამბობთ პარტია გირჩის ლიდერი დეპუტატი ჰერმან საბუ პასუხობდა ჩემს შეკითხვებს და